7 ბედნიერი რიცხვიაო და 7 ცალი ვიყიდე. აქ 4 ცალი, 5, 6 და ესეც 7. ერთი ცალი გადავაგდე, არა უშავს. დავიწყოთ. ამ ერთს აქეთ გავწევ, ამ ერთს აქეთ გავწევ. ტრადიციულად ყველაზე პატარით დავიწყოთ. ყველაზე პატარაში ყველაზე ბევრი რაღაცა მოდის ხოლმე და მაგიტომ მომწონს. აი აქაც ახლა მაგალითად, ამოვიდა, რა ამოვიდა? ბეჭედი ამოვიდა რაღაცა. რა არის ეს? აი ესეთი რაღაცაა ხალხნო. რაღაცა ბეჭედს გავს, რა არის? რეზინის ბეჭედი, რა არის ეს? ეს არის, აი, ბეჭედია ვითომ რეზინის. რა ჯანდა, არ ვიცი, ანუ რაღაცა იდიოტობაა ერთი სიტყვით. რეზინის ბეჭედი პირველად გავიგე, თან ესეთი უსახური. მაგრამ გულს ვიწყნარებ, რომ ბევრი რაღაცა დევს კიდე. ეს არის სავარაუდოდ აბადოკი. აბადოკია ალბათ. აი ესეთი ორი ცალი კი არა, ერთი ცალია. აი ესეთი აბადოკი პეპლებით. ეს არის სავარაუდოდ საყურე კიდევ, მოკლედ ეს საყურეები აღარ შემიძლია. აი, ერთ ცალს განახებთ. აი ესეთი საყურე, დისკო საყურე. კიდევ საყურე, არა, ეს კულონია უკვე. კულო, რა ხდება? რა ხდება? თავს დამესხი? რაო, რა გინდა? შენც გაინტერესებს რაღაცები? არ იტმევა. წამოვნახოთ რა, რაღაცა ვერცხლს გავს ძალიან და ღმერთო, ესო ვერცხლი იყოს. გამიხარ, ვაიმე რა საყვარელი რაღაცაა, ესა რა არის? მია, მოგწონს? ვაიმე. გინდა? ნახეთ რა საყვარელი ხო, კაი. ვანახო ხალხს ვანახო და მერე შენია, არ ვაჩუქებ არაფერი ამას, უბრალოდ ხალხს ვანახებ, კაი? აი ხალხო, ნახეთ რა საყვარელი რაღაცა არის. ხო, კარგი, მოგცემ. ნუ მეჩხუბები, მოგცემ. კიდე, ეს კაი მძიმე რაღაცაა, კაი რაღაცეები ამოვიდა სხვათა შორის ამ ეტაპზე. ეს არის გულსაბნევი თუ რაღაც ეგეთი აქ გასაკეთებელი. ფარშევანგი არის და ნახეთ რა ლამაზია. ხო ლამაზია? არ იჭმევა. აი ლამაზუკა რაღაცები ამოვიდა სხვათა შორის და ბოლო არის ესეთი ეს საყურე, ესეთი საყურეები, ნახეთ, ნუ ეს ერთმანეთზეა პროსტა გაკეთებული, ცალ-ცალკე ითვლება. ეხლა შენ გაიკეთებ იცოდე ყურზე. ნუ კაი რაღაცები ამოვიდა, გაერთობა ადამიანი. ეხლა შემდეგი.